საქართველოს ლოგიკურად და აუცილებლად აქვს ევროპული მომავალი. 5 წლის შემდეგ საქართველოს ხედავ უფრო ჰუმანურს, სეკულარულ სახელმწიფოდ, უკვე რეალურად სეკულარულ სახელმწიფოდ და ხედავ უფრო მეტქალს გადაწყვეტილების მიმღებ სტრუქტურებში, საკანონმდებლო ორგანოში, მაგრამ დიდი ილუზიებიც არ მაქვს, ეს არ იქნება ისეთი გადამწყვეტი სიმრავლე ქალებისა, მაგრამ იქნება უკეთესი მდგომარეობა. ასევე ხედავ ყველა მოწყვლადი ჯგუფის გაუმჯობესებულ მდგომარეობას, საერთოდ ღირებულებებს, დაახლოებულს ევროპულ ღირებულებებთან. მაგრამ ეს არ იქნება ჯერის, რასაც ვისურვებთ. საკუთარ თავს 5 წლის შემდეგაც ხედავ აქტიურ ქალად, რომელიც აკეთებს ყველაფერს სოციალური და პოლიტიკური ცვლილებებისთვის, ადამიანზე ორიენტირებული, რომ იყოს ჩემი ქვეყანა და ზოგადად სამყარო, თუ ძალიან ამბიციურად არ ჟღერს.